მოგესალმებით ვით მეგობრებო, ძვირფასებო, ლამაზებო და ყველაზე მაგრებო. შეგისწავლეთ ყველა ჩვენ ვიდეოებს ბევრჯერ უყურე და ასე თუ ისე მივედი იმას რამდე რომ ყველას რაღაცნაირად უნდა დამებალანსებინა თქვენი ძალები, ისე რომ ერთმანეთთან ძალიან ახლოს ყოფილიყავით და აშკარა უპირატესობები არ ყოფილიყო თქვათ დიდი დიაპაზონიანი პატარა დია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც შეხება მარიამ შენგელიას, ტიპაჟურად მგონია რომ ძალიან მოუხდებით ანკას, ესე იგი და ეს დუეტი იქნება. ვინ თუ არა ანკა? ანუ მართლა ანუ მივხვდით რომ აი რაღაცა ორივე თანაბარი არის ყველაფერი. პირველ რიგში მინდა რომ კარგი რინგი გამოგვევიდეს მე და მარიამს. წინ ახლა ფიქრობდი რომ ნიასთან მეგონა რომ წავიდე. მე მინდა რომ ჩემთან წამოვიდე რომ ჩვენ ერთად მოვიგოთ ეს შოუ. ჩემ გუნჩი შენ იქნები ნამდვილი ვარსკვლავი და სტეფანე ისე იყო ჩემი მართლაცნობილი რომ სტეფანესთან წავედი. არა ნახე რა გოგოა. ეს არის ვოისი 2021. აი ანკას ზუსტად აესა, გზომიერების შეგრძნება, ძალიან მუსიკალურია, ტექნიკურად ძალიან კარგია, არ ვიცი, ძალიან მშვენიერია. ანკას და მარიამის სიმღერა არის პრინცის ქისი, მათ მივეცით ამ სიმღერით და რიტმით და დრაივით მუსიკალურად იმის საშუალება, რომ უფრო აჩვენონ თავისი თავები. ორივეს აქვს ძალიან კარგი იმპროვიზაციის უნარი. მსგავს კომპოზიციაში თუ ეგ უნარი არ გაქვს, გამორიცხულ ეგეთი ნომრის გაკეთება. ესე ხაია. ტექნიკურად ძალიან გამართულები არიან, ვოკალურად ძალიან გამართულები არიან. ფანტასტიკურად გრძნობენ თავს სცენაზე, როგორც თევზი წყალში. არიან ძალიან ლამაზები. რინგი ჩემთვის ვოისის ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო ტურია. ამავდროულად დაძაბულიც. ანკა ცაცარაშვილი ძლიერი კონკურენტი არის. დღეს დღეობით არის აი აბსოლუტურად 50-50-ზე, მე არ ვიცი რატომ ექსა საკუთარ თავს ეს სტეფანე ესე რას ერჩოდა თავის თავს, მაგრამ ნუ რა ეგ ნათივე კარგი ბავშვი ყავს. ძალიან მომწონს ორივე და ძალიან დაბნეული ვარ და ძალიან ნერვიულობ. რა იქნება აი გადავრჩები რომ იქნება ვინმე ცოტა ნაკლები იყოს, მაგრამ მე ვეცდები რომ არავინ არ იყოს ნაკლები ამ. რა ვიმედია რინგზე მართლა სერიოზულ რინგს არ მოვაწყოთ. ანუ ის ხო რინგს პირდაპირ მნიშვნელობით რინგს. წარმატებები და შენი სცენარი და ანკა ჩაჩარაშვილი. პირველი რაუნდი იწყება. Turn me up.
კომენტები საოცრება იყო ნამდვილად. Да санам Стефанეს საბოლოო გადაწყვეტილებას და შეფასებას მოვისმენთ. გავიგოთ, რას ფიქრობენ დანარჩენი მწვნელები. ვიდრე დავიწყებდით სტეფანემ ვითხრა, რომ აი თქვენს ხო იტყვით შეფასებას, საიდანაც ალბათ რაღაც დახმარებაც იქნება ხო ჩვენი მხრიდან მისთვის, რომ იღოს ეს ტკივნეული გადაწყვეტილება, მაგრამ ახლა ფიქრობდი მე უსმენდი ამ დუეტს და ფიქრობდი აი როგორ უნდა გამოვყო ან ერთი ან მეორე, როდესაც ორივე იყო ბრწყინვალე, რომ წარმოვიდგინე, რომ ერთი ტოვებს, ეს ძალიან გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ ორივენი იმსახურებს სცენაზე ყოფნას და იმედი მაქვს ეს სულ ესე იქნება და ორივენი ჩემგან იმსახურებთ უზარმაზარ კომპლიმენტებს დღევანდელი გამოსვლისთვის. დიდი მადლობა ნიკოლოზ. მიას შეაფასებ გოგოები. მართლა რთული თხოვნა გქონია შე. ნუ დამეხმარეთ რამენერად როგორ და რანე. ნუ მოკლედ ძნელია ხო. და ისე შეასრულა ორივემ რომ ნუ ეგ არის რა. უკეთესადაც შეიძლებასაც ვერ იტყვი. ანუ ეგ არის რა. ესე იგი ნაღდად 5-5 ანუ 50-50 სამბავია. მაგ შემთხვევაში რა მო თქვენ თვითონ გადით ერთ-ერთი. გაუადვილეთ ამ გას საკრე. დიდი მადლობა ნიას. სტეფანე, სანამ გადავალთ ჩვენ საბოლოო შედეგზე, უნდა შეაფასო ეს არაჩვეულებრივი გოგოები. მე ჩემ თავს ის გაუჩალიჩე, რომ პროდიუსერის კუთხით შევხედე, ანუ 10 ბავში მყავდა 10 მონაწილე და სეგმენტებად დავყავი. ეს ორი ულამაზესი გოგო და ნუ არ არის გასაკვირი, რატომ მოხდა ერთ სეგმენტში, ხო? რომ არის ორივე ფანტასტიკური მომღერალი. აქვთ ტემბრალური, ასე ვთქვათ, ახლოს არიან ერთმანეთთან, ანუ არ არის რადიკალური განსხვავება და დღეს რო გამოხვედით, აი მართლა არ დამიტოვეთ არანაირი შანსი, რაც შეიძლება ჩავეკიდო და ვიყო მართალი რომელიმესთან და ეს არის ძალიან რთული. უნდათ პროდიუსერებს რომ გახსნა ყოფილიყო ესეთი ლაღი, მე ლაღი ვერ ვარ, ნერვიულობ, მთლიანად კანკალებ. და ბოდიშს გიხდით იმისთვის, ვისაც ვერ გაგიმართლეთ, მაგრამ შემდეგი დუეტებიც ესე მაქვს, ანუ წკიპზეა ყველა რა და აი ჩემ მომავალ გეგმებში თუ რა ვიცი ორივე ჯდებით თავისუფლად და ორივე ხართ ფინალისტები იურიდიულად რო შეხედო, არ იყო სხვაობა ამ ორ მონაწილეს. მადლობა სტეფანე. მოემზადე გადაწყვეტილების მისაღებად. დარჩება მარიამი ჩემ გუნდში. სტეფანეს გადაწყვეტილებით პროექტში რჩება მარიამ შენგელია. მარიამ გილოცავ. გილოცავ გიყოჩა, გაიგებო ხარ. მე გილოცავ მარიამს, კარგი გეგმებია. მარიამ შენგელია და ანკა არის დუეტი, რომელიც გამყვება მუდამ. ანკაზე ძალიან დამწყდაგული. იმ წუთას და იმ მომენტში ძალიან თანაბარი იყო. ძალიან თანაბარი, რაც ვიცი, დაنگრეული ვარ ამის გამო. მე ვისარგებლებ შემთხვევით. ანკა შენ რა თქმა უნდა შეგიძლია. მიმართოს პირველ რიგში თელ შემოქმედებით ჯგუფს უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის. სტეფანე, განსაკუთრებული მადლობა შენ. ძალიან მიყვარხარ და საოცარი პერიოდი გავიარე შენთან ერთად. ანკა ტოვებს პროექტს, თუმცა მე დანარჩენ ნელებს შეგახსენებთ, რომ ახლა გაქვთ შანსი, სანამ ანკა კიდევ სცენაზეა, ანკა დააბრუნოთ პროექტში და თქვენ გუნდში წაიყვანოთ. ანკა, კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა. გაგაცნობთ თქვენ მადლობა. მადლობა. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ანკა შენთან. თან დიდი მადლობა და მაპატიე. ბოდიში. მადლობა. ანკა, რამეთარი ხარ? შენ ჩემთვის გამარჯვებული ხარ მაინც. ოჰო, ოჰო. ძალიან. მადლობა. აი, გოგო ხარ.
მაგრამ ხელია თუ მაგრამ ხელია.